ბოჭორიშვილის კლინიკაში დაინსტალირდა უახლესი თაობის მაგნიტურ-რეზონანსული ტომოგრაფი Siemens Magnetom Vida 3 ტესლა, რომელიც პრემიუმ კლასის სისტემაა. მემარტე კვლევა გამოიყენება თავის ტვინის, ზურგის ტვინის და ხერხემლის, მუცლის ღრუსა და მცირე მინჯის, თბილი ქსოვილების და სახსრების შესაფასებლად. მაგნიტურ-რეზონანსული კვლევა კი თანამედროვე მედიცინაში ერთ-ერთი ყველაზე ინფორმატიული მეთოდია. 3 ტესლა სიმძლავრის მაგნიტური ველი და ხელოვნური ინტელექტის მხარდაჭერა უზრუნველყოფს მაღალი ხარისხის გამოსახულების მიღებას, რაც გვეხმარება ქსოვილებისა და ორგანოების დეტალურ შეფასებაში. აპარატის ფართო გვირაბი და პაციენტის კომფორტზე ორიენტირებული დიზაინი კვლევის პროცესს უფრო მოსახერხებელს ხდის, განსაკუთრებით კლაუსტროფობიის მქონე პაციენტებისთვის. საჭიროების შემთხვევაში კი შესაძლებელია მთლიანი სხეულის მაგნიტურ-რეზონანსული კვლევის ჩატარებაც. ზუსტი და დროული დიაგნოსტიკა ეფექტური მკურნალობის აუცილებელი წინაპირობაა. გიჩვევთ რეგულარულად ჩაიტაროთ სამედიცინო კვლევები და საჭიროების შემთხვევაში მიმართოთ კვალიფიციურ სპეციალისტებს. ბოჭორიშვილის კლინიკა და მისი რადიოლოგიური გუნდი მზადაა შემოგთავაზოთ მაღალი ხარისხის მაგნიტურ-რეზონანსული კვლევა.